Naimedis dila da brunda pirdabiretashi sastun Redisonshi saautoro uplebata korporatsiis Holiday Inn-shi. Bodishi. Holiday Inn-shi saautoro uplebata korporatsiis jurnali. Copyright-i dges performance atsqobs. Kida jurnalis mekhute nombris prezentatsiats gaimarteba da soret am temaze qvals dgvandeli stumrebi moqveuli da chvani stumrebi arian sakartvelos saautoro uplebata asotsiatsiis PR menedjeri Kristi Qepshidze, am khatvari Pepi, romlis prezentatsiats soret mokhteba dges Holiday Inn-shi. Gan masia storit tazerili Kristis rubrika da nasave fotografi da video artis regisori Shotiko Bochorishvili dilam shudobis samiulis da zalyan didi matloba movzanebistvis mokitus gemzadebit kho ese gi prezentatsiistvis romelis Holiday Inn-shi gaimartoba da ara regisori minda utra matloba rekomendatsia chekvet vas magra mas pinzeli aris da da amitom upro eseti reaktsia qala arasot mezer დღეს გამართება ესე იგი მეხუთე ნომრის პრეზენტაცია რომ ჩვენ გვაქვს ჟურნალი GCS აქვს ჟურნალი რომელიც გამოდის სამ თვეში ერთხელ და ყოველთვის სეზონის ბოლო დღეს და საინტერესოა ზამთრის ბოლო დღე და ფუტუცნებს ხო საინტერესოა ეს ჟურნალი აა თვითონ ჟურნალი იქნება ძალიან ესეთი ასე ვთქვათ არაორდინალური ყდით იქნება სუტეტრი. კი, კი, გეტყვით, იმიტომ რომ სულ ცოტა დრო დარჩა. ამიტომ შეგვიძლია თამამად ვისაუბროთ თუ რა შედის და რა. სამწუხაროდ ვერ მოვასწარი მომეტანა, იმიტომ რომ ჯერ კიდე სტამბაში ჯერ ცხელია. არის თეთრი პეპის ნახატით და ბევრი უამრავი ძალიან საინტერესო სტატიებით და რუბრიკებით. ხო, თუ არის ცნობილის რუბრიკები და სტატიები? თავარი ცნობილი თავარი ჩვენი ასე ვთქვათ რუბრიკა იქნება მიცული ირაკლი ჩარკვიანის ესე იგი ჩარკვიანს მეუძღვენით ძალიან საინტერესო და დიდი ვრცელი ინტერვიუარი და ამასთანავე ძალიან მოყვება მოყვება დისკი მოყვება თქვათ ირაკლი ჩარკვიანის საუკეთესო ხუთი სიმღერა და აი პეპის დღეს ვეუბნები მეც კი დააკარგ ნომერში რომ მოგიწია რამდენით რამდენით რამხელა ტირაჟით გამოდის ანუ რამდენად და შეიძლება 1000 ანუ გაიზარდა როგორც ვთქვი 500 კი 500 იყო 1000 ცალი გახდა და რიგდება ეს ლიტ კაფეებში ლიტერალურ კაფეებში Holiday Inn-ში და ასე შემდეგ ესეც დაწესებულებებში და ყველა შეუძლია რომ გაეხება პეპის აუცილებლად გვინდა რომ ცვლად ვისაუბროთ რა თქმა უნდა თუმცა მანამდე მინდა კითხო მეხუთე ნომერია ხო უკვე ანუ როგორც თქვი სამ თვეში ერთხელ გამოდის თვის სეზონურად სეზონურად თვის ბოლო რიცხვს და დღეს და საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს იმიტომ რომ მეხუთე ნომერია უკვე რაც გამოდის ხო სამ თვეში ერთხელ კი გამართლა როგორია დაინტერესება საზოგადოებრივად ნუ რო ვადარებთ პირველს და უკვე მეხუთეს ძალიან გავიზარდეთ ტირაჟიც გაიზარდა და გვერდებიც გაგვიზარდა ძალიან სასიხარულო ფაქტია მაგათ ხო? მე შენ საზოგადოებრივი გარკვეული ნაწილი დღეს გაგიცნობს და როგორია შენი მოლოდინი? ხო არ გელა? კი, და ხელა ვიქნა. არა, ძალიან მგელა ვიქნა გამომდინარე რომ არ ვიყავი მზად იმისთვის რომ გამოფენა, ну, აქამდეც მქონდა შანსი, მაგრამ არ ვიყავი იმისთვის მზად რომ ეს ჩემი ნახატები, რასაც მე ვაკეთებ და ასე ვხატავ, ენახა საზოგადოების ისეთ ნაწილს, რომელიც არ არის ჩემთან აა თან ახლო კონტაქტში ან მეგობარი ან თქვა მარტო მეგობრებისთვის ხო ანუ მხოლოდ მეგობრებისთვის ხომ და ცნობილი და დღეს დავღელავ იქნება გამომდინარე რომ ძალიან ბევრი უცნობი ადამიანი მოვა და ნახავს და განვიცდი იმ მომენტს რომ აი ვიღაც რაღაცა სხვა კუთხით შეხედავს და არა იქიდან როგორცაც მე მეგობარს ავუხსნიდი რომ ეს ესე ხატია ეს ამიტომ ხატია და ასე შემდეგ საინტერესოა როგორ აღმოაჩინე კრისტი პეპი და როდის მოხდა თქვა შენი პირველი შეხება პეპისთან პეპის უკვე და რატომ გადაწყვიტე რომ თუნდაც შენი რუბრიკის მთავარი თემა და ჩემი რუბრიკა რაც არიცნობს საზოგადოება და აი შოთიკო მოგუყავი მაშინ მოგიყვა შოთიკო მითხრა არა მე ვიკითხე ხო არიცი ვინმე იქ ხატვარი ახალგაზრდა აი ესე ვიკი ვიცოდი რომ ხატავდა მაგრამ არ მქონდა ნანახი და შოთიკო მითხრა რომ აი განახებო და რომ ნახე ანუ თელია ეს არის იმაში რომ მოდით გავუმხიოთ ხო რომ პეპი ხატავს პეპი არის კონცეპტუალური მხატვარი ხატავს მხოლოდ და მხოლოდ წიგნებში ანუ თეთრ ჩვეულებრივ ფურცელზე თვითონ მოყვება რატო ხატავს და რა აუცილებლად ეს დავინტერესდი და ჩავწერეთ ინტერვიუ და მოვიფიქრეთ გამოფენა ექსპოზიცია რომელსაც მოყვება ვიდეო არტი რომელზეც იმუშავა შოთიკო და ყავს კიდე მოწვეული მოდელი ბიჭები რომლებიც აუცილებლად შეავსებენ ამ პერფორმანსს და ეს ყველაფერი ხდება
უზარმაზარ თეთრ დარბაში, რომელიც დაგვითმოს ასტრო ჰოლიდეინმა და მოკეთ საუკეთესოდ მოხდება. კი, ყველა წარდგენა და აი კაცში ვხედავთ იმ ვიდეოს, რომელიც შოტიკომ შექმნა სწორედ პეპიზე, ხო? აი ამ ვიდეო არტის წარდგენაც მოხდება, ხო? აი მოდი მოგვიყვები, როგორ არის შენს მიერ დანახული პეპი და შემდეგ უკვე ვისაუბროთ შენს თქვათ აღმოჩენაზე, პეპის აღმოჩენაზე. ხო, პეპის მე დაახლოებით ალბათ 2 წელია ვიცნობ და საერთოდ ვიცი მისი ხასიათი, მისი ნახატები მანამდე მქონდა თუნდაც ნანახი და აქედან გამომდინარე, როცა გადავწყვიტეთ, რომ ეს პერფორმანსი გახსნილიყო ვიდეო არტით, მისი შინაგანი ხასიათიდან გამომდინარე, ანუ შევსაბამეთ ეს ალისა საოცრებათა ქვეყანაში ფილმი და ავიღეთ, ანუ შევაჯამეთ პეპი და ალისა, ანუ გადაღებები მიმდინარეობდა ბოტანიკურ ბაღში და გავაკეთეთ ისე, რომ ადამიანებს დაინახათ მისი ხასიათი და მისი თანანო რა როგორ ის სცენარს ალბათ ხედავს ახლა მაყურებელი გოგონა არის ციგნებით ანუ გოგონას არ აქვს ეს თავისი ნახატები უკვე გამომხილეთ რო ციგნებში ხატავს და ანუ მათ წაართვეს ეს ანუ ციგნების მოპოვებას ცდილობს ეს თავისი ნახატების დაბრუნებას ესეთ სცენარი აქვს ვიდეოს და შემდეგ უკვე გამოფენ ეს მირბის და ბოლოს უკვე უჩინარდება და მე უკვე გრძელდება პერფორმანსი უკვე დარბაზში, სადაც ის ბიჭები, რომლებიც ვიდეო არჩია, იქ ხვდებიან და ესე პომპეზურად გრძელდება. ბოლომდე აღარ მოუკვეთ. ხო, აღარ მოუკვეთ ბოლომდე, იმიტომ რომ ძალიან შევყევი. ხო, კი, კი. ეს ჟურნალი არ აქვს კომერციული, მაგრამ საკმაოდ პოპულარული, ხო? აი, როგორ შეფასებით ამ ყველას? მე ფიქობ საკმაოდ პოპულარულია და კიდე პეპის თემას მინდა დაუბრუნდე. მოდი, აი, რატომ ციგნში ხატვა? როდის დაიწყე თქვა პირველად ეს და განსხვავებულია, ხო, იმიტომ რომ თქვა პირველად გავიგეთ ადამიანი, რომელიც ჩვეულებრივ ფურცელზე არ ხატავს და ხატავს თქვა ციგნში. მოდი, აი, მოგვიყევი ამის შესახებ. არა, ჩვეულებრივ ფურცელზე ხატავ, ეკინა გამდენე როგორ სამხატვრო აკადემია მოქვს დამთავრებული მიწევდა სხვადასხვა დარგში, ანუ ხელოვნების მოღვაწეობა და არ იყო ჩემთვის უცხო არც ერთი, ანუ არანაირი ეს არ აქვს ფერწერა იქნება, გრაფიკა იქნება, თუ რა იქნება. უბრალოდ ციგნი ბავშვობიდან მიყვარს, აი ციგნის ფურცლები და სულ მქონდა ის, რომ აი ყველა მეუბნება, რომ აი ციგნში არ შეიძლება, ციგნში არ შეიძლება ხატვა, მეულის უკანა ფურცლებზე არ შეიძლება ხატვა, არცად არ შეიძლება ხატვა და ნუ ეს პროტესტი მქონდა ბავშვებიდან, რომ აი რატო არ შეიძლება და ერთხელ ცოტა ჩამივარ და ხატავდი. და ერთხელ ცოტა ჩამივარ და ხელთ ისეთი წიგნი, რომელიც უბრალოდ თქვენ ეს უნდა გადავაგდოთ, მე ძალიან გამიკვირდა, რომ რატო უნდა გადააგდოთ და ეს მომეწთ მე და ნუ იმ დღიდან დავიწყე, რომ აი ეხა ერთი წიგნი მექნება, რომელშიც დავხატავ და ესე მივყევი და მივხვდი, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება აღმოაჩინო იმ წიგნში, რომელშიც ხატავ და არა სულ ფურცელზე. აი ჩვენ არ გვაქვს ახლა სამწუხაროდ სტუდიაში თქვა ჩვენს მიერ შექმნილი ნახატები წიგნში, რომ უფრო უკეთ აგვექვა, მაგრამ იქნებ გვითხრა აი თქვა გადავფურცლე და რას ხედავ? გადავფურცლე და ხედავ ჩავთეთ, ყოველთვის ხატავ, ზედა ჩავთეთ, ანუ ტუშით და რაღაცა ორნამენტები, ძალიან ბევრი წვრილი დეტალი, წერტილები, რაღაცა რგოლები და წერტიანობაში იქნება რაღაც სიღრმეები, სივრცეები, ან პერსონაჟები რაღაცით მოგონილი. და საერთო ჯამში რო დახედავ რაღაც დეტალები, წიგნი გაძლევს იმ საშუალებას, რომ წიგნის თითოეული აბზაცი რაღაცა ფორმას გაძლევს, სივრცეს გიქმნის, ან რაღაცა ჩავარდნები აქვს, წერტილ მძიმები რაღაცები და ყველაფერი ქმნის რაღაცა ერთიან ფონს უკვე გამზადებულს და ძალიან საინტერესო. შენ უკვე დავსებ ამ სივრცეებს, ხო, არიელ გამომები აქ არ შეიძლება. და მე ემთხვევა. რო ვუყურებ ხოლმე, ან რო დაიწყეს ხატვას და საკმაოდ ანუ უკვე გავიდა რაღაც 1 საათი, 2 საათი, აბა მანახე რა დახატე და დაახლოებით არის აი ესე ამ ხელა ადგილი დახლოებით, იმიტომ რომ ძალიან წერტილებით და ძალიან დიდხანს ანდომს და თელგულსდებს მე რასაც უყურებ. წარმოვიდგენია მთელი წიგნის მოხატვას რამდენი ხანი მოუნდები, ხო? საკმაოდ დიდი ხანი. კარგი, დღეს თუ იქნება, თქვა და ასეთი წიგნები წარმოდგენილი იმ ყველაფერთან ერთად, ხო? და მაშინ საზოგადოებას მიეცემა. იქნება ძალიან უჩვეულო ფორმაში ეს ექსპოზიცია, არ იქნება ჩვეულებრივი მოლბერტი, ან მოლბერტზე დატებული ნახატები, ეს იქნება მოდი თამას დავიტოვებთ. ხო, მაგრამ ფართო საზოგადოება და სულიად საქართველოს მოსახლეობა ყველა ერთად ვერ მოვა ჰოლიდეინში. ხო, დღეს ამიტომ შეგვიძლია რომ ვუთხრათ მათ. Ну, ეს ყველაფერი თუ რადგან იყო ალისასთან დაკავშირებული, ჩვენ მოვიფიქრეთ გრძელი დიდი თეთრი მაგი და რომელზეც იქნება დიდი სინები და ეს ბიჭები, როგორც
როგორც ანუ ვიდეო არჩი ხო არის რომ ანუ თქვათ პეპი ეძებს ამ თავის ნახატებს და მეორე უკვე პერფორმანსზე გამოუჩენენ ამ თავის ნახატებს ანუ გამოუჩენ და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი კოპირაითთან დაკავშირებული სადაც ხელს აწერს და ბეჭედს არტყავს რომ არის უკვე ჩვენი წევრი დია უკვე ავტორი უფლებები აქვს დაცული და შეუძლია რომ დახატოს თავის წიგნებში აი ესეთი კიდევ ერთ თემას ვიფიქრე. მოგურებს. ხო არ კი რა უცნობად შევახსენე. კი, რომ დღეს 8 საათზე. და ნებისმიერ სულოს შეუძლია მოსვლა თუ შეზღუდულია დასწრება. აა, სამწუხაროდ შეზღუდულია. კარგი, მაგრამ იმედია რომ ფართო საზოგადოებისთვისაც მოეწყობა მსგავსი პერფორმანსი და უკვე ყველას ექნება ამ ყველაფრის ნახვის საშუალება. ძალიან დიდი მადლობა. კვენს გეპატიჟებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ და რეკლამაზე გავიდეთ. გავიდეთ რეკლამაზე დროა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და უკვე რამ დიდ მსახიობ რამაში კვადის დაბადების დღეზე ვისაუბრებთ.